გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც ტევპირველის გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ. დგას თუ არა მოსამართლეთა სკანდალური სიის უკან ბიძინა ივანიშვილი. ეკაბესელია ამ კითხვაზე პირდაპირ პასუხს არ სცემს და ქართული ოცნების თავმჯდომარის კრიტიკისგან თავს იკავებს. ბესელი არ იზიარებს ბიძინა ივანიშვილის კრიტიკას გუნდური თამაშის პრინციპების დარღვევაზე. ის ფიქრობს, რომ გუნდის შიდა თემები გარეთ არ გამოუტანია და ეს არავის არ უნდა შეეშალოს სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან საკითხებში. ის ნაწილი, რომელიც ეხება ამ პროცესის შეჩერებას და კანონში ცვლილებების შეტანას, რაც ემთხვევა იმ მიზანს, რაც ჰქონდა და რაც იყო ჩვენი საერთო პოზიცია, მე ამას რა თქმა უნდა მივესალმები და რა თქმა უნდა არ ვიზიარებ იმ ნაწილს, რომელიც ეხება უკვე კონკრეტულ გარემოებას თუ შეფასებას ჩემთან დაკავშირებით. ის არ არის სიმართლე. სიმართლე არის ის, რაც მე ვთქვი. მე არ მიმაჩნია, რომ გუნდურობის წესები დაირღვა, როდესაც გედი ფოფხაძის კანდიდატურა დავასახელე და ის იყო არჩეული პირველ მოადგილედ. იმიტომ რომ ეს საკითხი იყო ბევრად უფრო ადრე შეთანხმებული პარტიის ხელმძღვანელთანაც. ასევე კომიტეტის ხდომის ჩატარებამდეც მქონდა საუბარი რამდენიმე დღით ადრე პარლამენტის თავმჯდომარესთან, განსხვავებულ მოსაზრებაზე დავჭით, მაგრამ კომიტეტის თავმჯდომარის პრეროგატივა დაასახელოს პირველი მოადგილე. უმრავლესობის ლიდერი კი ურჩევს ეკაბესელიას, რომ არა იღოს მონოპოლია მოსამართლეების სიის ჩაგდებაზე. არჩილ თავაკვაძე აცხადებს, რომ ეს იყო გუნდის გადაწყვეტილება და ვერცევ წევს ვერ ექნება ქართული ოცნებიდან მონოპოლია ამ საკითხზე. საკითხზე უმრავლესობის შიგნით ვერც ერთ რომელიმე წევს ვერ ექნება მონოპოლია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ის დისკუსია, რომელიც იყო გუნდში, რომელიც იყო საზოგადოებაში, პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების დროს იყო გათვალისწინებული. ვინმე ელოდება, რომ გუნდის წევრებს შორის კომუნიკაცია აგრესიული სახით ერთმანეთთან სატელევიზიო კომენტარების რეჟიმში გაგრძელდება, მე მინდა გითხრათ, რომ ეს ასე არ იქნება. თუ ზოგჯერ ეს მოხდება გუნდში განსხვავებული მოსაზრებების ხარჯზე, თუ ზოგჯერ ეს მიიღებს წვავე ხასიათს, ვფიქრობ, ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის, უფრო მეტად ვიდრე საზოგადოებისთვის. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები შეიჩნენ ღია კონკურსის წესით და გასაუბრება გადაიცეს პირდაპირ ეთერში. ამ ინიციატივით იუსტიციის საბჭოს არამასამართლე წევრები პარლამენტს მიმართავენ. ანა დოლიძე და ნაზი ჯანეზაშვილი საკანონმდებლო ორგანოს წარუდგენენ ინიციატივას, რომლის მიხედვითაც უზენაეს სასამართლოში მოსამართლეთა კანდიდატების წარსადგენად დაინიშნება ღია კონკურსი, რომელიც იქნება საჯარო და გამჭვირვალე. ანა დოლიძე ამბობს, რომ კანდიდატებთან საჯარო გასაუბრება პროცესის მიმართ ნდობას მნიშვნელოვნად გაზრდის. იუსტიციის საბჭოს მდივანი კი აცხადებს, რომ კონკურსთან დაკავშირებით დეტალები უნდა იყოს დაზუსტებული და ამის შემდეგ საბჭო თავის პოზიციას დააფიქსირებს. გიორგი მიქაუტაძე ასევე აცხადებს, რომ მიმდინარეობს უკვე მოსამართლეების მხრიდან შერჩევის კრიტერიუმებზე მუშაობა. როგორც შევთანხმდით საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან, ჩვენ ვიმსჯელებთ ამ საკითხებზე და იქნება ეს კონკურსის წესით თუ სხვა წესით, ან კონკურსი, ღია კონკურსი რას გულისხმობს, ეს უნდა დაკონკრეტდეს. ინტერესთა კონფლიქტს რაც შეეხება იმ პროცედურაშიც კი, რომელიც ჩვენ გავიარეთ კანდიდატების დასახელებასთან დაკავშირებით, საბჭოს მოქმედ წევრებს, მე და ბატონ დიმიტრის მონაწილეობა არ მიგვიღია კენჭისყრაში და ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული ჩვენს გარეშე. რაც შეეხება განცხადებებს, რომელიც ეს არის უკვე პერსონებზე მორგება პროცესების, რაც ცალსახად არასწორი არის და ამას გაეცემა თავის პასუხი არგუმენტირებულად აუცილებლად. არ შეიძლება სახელებს და გვარებს მოარგო რეგულაციები და არ შეიძლება სახელები და გვარებით იყოს კრიტერიუმები შემუშავებული. კანონი ცილის წამების შესახებ მარწუხები მედიას თუ რეალური დაცვას იცრუისგან პრეზიდენტმა პარლამენტის თავმჯდომარემ და თბილისის მერმა დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ საჭიროა კანონის მიღება, რომელიც ადამიანებს ცილის წამებლური ფაქტებისგან დაიცავს. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაცია მედია ადვოკატირებისთვის ავრცელებს განცხადებას, სადაც მიუთითებს, რომ მოქმედი კანონი გამოხატვის თავისუფლების შესახებ მაღალ სტანდარტს აწესებს და ის ქართული დემოკრატიის დიდ მონაპოვრად ითვლება. მაშინ რა საჭიროა ახალი კანონის მიღება თუ მოქმედი უკვე არეგულირებს ცილის წამებას? რატომ დაიწყო
იყო ამ თემაზე საუბარი, ამას ჩვენ სტუმრებთან ერთად განვიხილავთ. გიორგი მშვენიერაძე და ნატა ძველიშვილი იქნებიან დღის ამბების სტუმრები გადაცემის მეორე ნაწილში. ახლა კი მივესალმები ჩვენს პირველ სტუმარს, თავისუფალი დემოკრატების წევრს, იუსტიციის მინისტრის ყოფილ მოადგილეს სანდრო ბარამიძეს, ასევე ჩვენ შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი ანა დოლიძე. მოგესალმებით ბატონო სანდრო, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ის ვითარება, რომელიც გვაქვს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან დაკავშირებით, უკვე საკმაოდ დიდი აჟიოტაჟის საგანი არის, უმრავლესობა შეიძლება დაიშალოს კიდეც, რამდენიმე წევრმა თუ ამ ფორმით და ეს შემადგენლობა გავა პარლამენტში კენჭისყრაზე, შეიძლება რამდენიმე ადამიანმა დატოვოს კიდევაც ქართული ოცნება. როგორ ფიქრობთ, ამ სიტუაციაში ახლა იპოვის თუ არა ხელისუფლება ძალებს იმისთვის, რომ მოაგვაროს ეს კრიზისი ისე, რომ არ დარჩეს კითხვები საზოგადოებაში და სასამართლოს მიმართ ნდობის ხარისხი იყოს ამაღლებული. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ეს ძალიან რთული იქნება ხელისუფლებისათვის, იმიტომ რომ თვითონ მან წამოიწყო ის თამაში, რომელიც ესოდენ აღაშფოთა, რომელმაც ესოდენ აღაშფოთა ქართული საზოგადოება. სწორედ მისი ხელდასხმით და წაქეზებით გააკეთა უზენაესმა უпроსტად იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ ის, რომ საბჭოს რამდენიმე არამოსამართლე წევრისგან მალულად, რომ არაფერი თქვათ იმაზე, რომ საზოგადოებისგან მალულად და ფარულად რაღაცა გაუგებარ ვითარებაში, გაუგებარი კრიტერიუმების და შერჩევის წესების საფუძველზე რაღაცა ერთ საათში დაამტკიცა ის სია და ისე მიაწოდა პარლამენტს, რომ ვერაფერი ვერ გაიგო, რატომ ასე ჩქარა, რატომ წინა საახალწლო დღეებში, რატომ საზოგადოებისგან მალულად და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ხო ხელისუფლებამ წამოიწყო. ხელისუფლება ვერ იტყვის იმას, რომ ეს იუსტიციის საბჭომ გააკეთა და მე რა შუაში ვარ. თუმცა სწორედ ამას აცხადებდნენ დღის ამბებში 2 საათზე ქართული ოცნების საპარლამენტო ფრთის წარმომადგენლები, რომ ეს იყო იუსტიციის საბჭოს გადაწყვეტილება და კონსტიტუციის მიხედვით ამაში ვერ ჩაერეოდა ვერა. არა, ეს ასე არ არის სინამდვილეში, იმიტომ რომ ქალბატონმა ეკაბესელიამ თქვა, რომ მისგან მოითხოვდნენ, მან დაასახელა კიდეც პარლამენტის თავმჯდომარე, მისგან მოითხოვდნენ, რომ ამ წლის წინა წლის უпроსტად ბოლო პარასკევ დღეს დილით გაეტანა ქუთაისში ეს საკითხი იურიდიული კომიტეტის სხდომაზე იმისათვის, რომ უკვე ნაშუა დღეს ეს საკითხი მოხვედრილიყო პარლამენტის სასესიო სხდომაზე. ეს ქალბატონმა ეკამ ბრძანა ასე და მე არავითარი საფუძველი არ მაქვს, რომ არ დაუჯერო. ეს როგორც ჩანს მართლაც ასე იყო. ბოლოს და ბოლოს თავი რომ დავანებოთ ამას ყველაფერს, თქვათ სიტყვაზე ეკა არ ამბობს სიმართლეს, რაც მე ამ წუთში ნამდვილად არ მგონია, რომ ასეა. მიძინა ივანიშვილმა ხო გააკეთა ისეთი განცხადება, მათ შორის ეკაბესელიას მიმართ, მართალია ბევრი არაფერი უთქვან საკუთრებულ საბჭოსთან დაკავშირებით, გარდა იმისა, რომ შეაქო, რომ გაგებით მოეკიდნენ. ბესელიას მიმართ იყო გაღიზიანებული, რომ მან თურმე გუნდურობის პრინციპი დაარღვია. ეს ყველაფერი, ეს მთელი ფაქტები, რომ ერთმანეთთან ერთობლიობაში შევაჯეროთ და გარდა ამისა, წინა წლების გამოცდილებაც ერთმანეთთან ამას ყველაფერს დაუკავშიროთ, რომ არაფერი თქვათ იმაზე, რომ ამ ქვეყანაში ერთპიროვნულად ყველა თემაზე გადაწყვეტილებას ერთი კაცი იღებს, აი ეს ყველაფერი მაფიქრებინებს, რომ უმრავლესობის ლიდერშიპს ჰქონდა ასე ვთქვათ, სურვილი და განზრახვა, რომ იუსტიციის საბჭოს ეს შეკვეთა დაესრულებინა ჯერ კიდევ წინა საახალწლო დღეებში. საბედნიეროდ ეს ასე არ გამოვიდა და ამისათვის პრინციპში მიმაჩნია, რომ მადლობა უნდა უთხრათ იმ რამდენიმე დეპუტატს, რომელსაც ეს პირველი იერიში მოიგერია. ეხლა იმ დეპუტატებთან მიმართ მე შეიძლება მქონდეს აზრთა სხვადასხვაობა ბევრ სხვა საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით მე მათ მიმართ სოლიდარული ვარ. თქვენ თქვით, რომ ერთი კაცი იღებსო გადაწყვეტილებებსო და ფიქრობთ, რომ ეს სია შეთანხმებული იყო ბიძინა ივანიშვილთან? მე ამაში დარწმუნებული ვარ. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს, ბატონო სანდრო? თქვენ იყავით ხელისუფლების წარმომადგენლების იუსტიციის მინისტრის მოადგილე ბრძანდებოდით და ის ერეოდა ასეთ საკითხებში?
იცით, მას პირადად ჩემთან კომუნიკაცია არ ქონია, მაგრამ როდესაც თქვათ ჩვენგან გადიოდა გარკვეული კანონ პროექტები, მათ შორის სასამართლოს სფეროში, მართლმსაჯულების სფეროში, მე ის ძალიან სახეცვლილი ფორმით გადიოდა ბოლოს და ბოლოს კანონის სახით, როცა მიიღებოდა, ის რაც მიიღებოდა კანონის სახით, ძლიერ განსხვავდებოდა იმისგან, რაც თავდაპირველად იყო ხოლმე შემუშავებული. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის რაც თავდაპირველი ვარიანტისგან შემორჩა საბოლოო სახით კანონში, ის ცუდია. არა, ის კარგია, თუმცა ბევრად უკეთესი იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ გავიდოდა ისეთივე სახით, როგორიც ორიგინალში იყო. ერთ სიტყვით, ეს ამ სახეცვლილების ინიციატორი ვინ უნდა ყოფილიყო? რასაკვირველია ის ადამიანი, რომელიც არასდროს არ მალავდა მთელი ამ წლების განმავლობაში, რომ სიტუაციას de facto მართავს ეს ყველა სფეროში. ახლა უკვე იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრებმა დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ ჩატარდეს ღია კონკურსი, მოხდეს გასაუბრება მსურველებთან და ამის შედეგად შეირჩნენ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები. როგორ ფიქრობთ, ხელისუფლება ვის წარადგენს ამ შემთხვევაში ამ კონკურსის ფარგლებში, ვინ იქნებიან ფავორიტები სახელისუფლებო გუნდისთვის და როგორ წარმართავს აი ამ პროცესს იუსტიციის საბჭო? იქნება თუ არა ყველა ის მოთხოვნა და კრიტერიუმი დაცული, რომელიც აქვს როგორც სამოქალაქო საზოგადოებას, ისე სხვადასხვა ორგანიზაციებს? არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, უნდა დავაკვირდეთ მოვლენებს, როგორ გამვითარდება. რასაკვირველია, მაქსიმალური სურვილი ექნება ქართული ოცნების ხელმძღვანელობას, რომ ხა ისეთივე სახით, როგორც იყო განზრახული, ეს აღარ გამოვა უკვე, იმიტომ რომ სრულიად აშკარაა, რომ უმრავლესობის შიგნითაც ძალიან ბევრ დეპუტატს აქვს უკვე კითხვის ნიშნები ამასთან ყველაფერთან დაკავშირებით. მე უკვე შემელია დაახლოებით 20 დეპუტატი მაინც ჩამოგითვალოთ, რომელმაც ღიად დააფიქსირა თავისი უთანხმოება სიის ამ შემადგენლობასთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, თუ რა წესით იქნა ეს სია წარდგენილი, რა პროცედურები, უბრალოდ პროცედურების უკანონობის წესით. ამიტომ ხა კიდე რა გამოვა და სადამდე მივა ეს პროცესი, ამის პროგნოზირება მე ხა გამიჭირდება. რასაკვირველია, როგორც უკვე აღნიშნე, ქართული ოცნების ხელმძღვანელობას ექნება სურვილი, რომ რაც შეიძლება ჭყალებში უკეთესი იყოს იუსტიციის საბჭოს წევრებისათვის და საერთოდ სასამართლო ხელისუფლებაში გაბატონებული კლანისათვის და შესაბამისად ის არ იყოს გათვალისწინებული ის, რაც საზოგადოებას უნდა ნახოს. ეს არ მოხდება და არ იქნება გათვალისწინებული საზოგადოების ინტერესები. მათ შორის იმ დეპუტატების, რომლებიც ქართული ოცნების შიგნით არიან და ამ ფორმით ამ სიის დამტკიცებაზე უარს ამბობენ. რა და ხელისუფლება მაინც შეძლებს, რომ სხვადასხვა მექანიზმებით ეს სია დაამტკიცოს, როგორი შეიძლება იყოს უკუ რეაქცია? იცით რა, აი კიდევ ვიმეორებ, რაღაცაზე მუშაობა უკვე მოუწევთ, თუმცა რა წესით მოუწევს მუშაობა, ესეც უნდა ვნახოთ. მაგალითად, პარლამენტის თავმჯდომარემ ბრძანა, რომ უნდა შემუშავდეს ესე თქვი, კანონ პროექტი ამ პროცედურების და კრიტერიუმების შესახებ, რომლებიც უნდა წაეყენოს უზენაესის მოსამართლეების კანდიდატებს იმ ფორმატში, რომელიც თითქმის წელიწადნახევარია, თუ შეიძლება მეტიც კია, რომ არსებობს, სადაც შედიან პარლამენტის წევრები, შედიან ასევე იუსტიციის უმაღლესი საბჭო მთელი შემადგენლობით, შესაბამისი სამთავრობო უწყებების წარმომადგენლები, სამოქალაქო საზოგადოება, უცხოური ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. მე ამ ფორმატს რამდენჯერმე დავესწარი იმ დროს, როდესაც ჯერ კიდევ თანამდებობაზე ვიყავი და ეს არის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, არაეფექტიანი ფორმატი. არაეფექტიანია პირველ რიგში, იმიტომ რომ იუსტიციის საბჭოს წევრებს არ უნდათ არაფერი საერთოდ, რაც ოდნავ მაინც მათ უკიდეგანო გავლენას სასამართლო ხელისუფლებაზე შეამცირებს და რაღაცნაირად დააბალანსებს მაინც სიტუაციას. ეს მათ არ უნდათ, ამიტომაც არის რომ ამ მთელი წელიწადნახევრის თუ მეტის განმავლობაში არც ერთი რამდენადმე ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ინიციატივა ამ ფორმატისგან არ წამოსულა. ამიტომ თუ ამ ფორმატში დაიწყება ამაზე მუშაობა, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ
არაფერი შედეგიანი და ხეირიანი აქედან არ გამოვა. თუმცა ბატონ სანდრო, რა პრინციპული მნიშვნელობა ჰქონდა მაგალითად იუსტიციის საბჭოსთვის, რომ პარლამენტში წარედგინა იგივე თქვათ ჩინჩალაძის, გვრიტიშვილის და ისეთი მოსამართლეების კანდიდატურები, რომლებიც იყვნენ გახმაურებულ საქმეებში და ძნელად პროგნოზირებადი არ იყო ის, რომ ამ ადამიანების თქვათ კანდიდატობაც კი უკვე ძალიან დიდ აჟიოტაჟს გამოიწვევდა. რა ფაქტორებით შეგიძლიათ ახსნათ აი ეს გარემოება ისეთი ადამიანების მოხვედრა სიაში, რომლებსაც ქართული ოცნების მხარდამჭერები დღეს თანამდებობაზე მყოფი ადამიანები ყავდა გასამართლებული, რო არაფერი თქვა სულხან მოლაშვილზე და სანდრო გირგულიანზე. ეს არის ხალხი, რომელიც ძალიან შორს დგას საზოგადოებისგან. ეს არის ხალხი, რომელიც უბრალოდ არ იცნობს საზოგადოების მიდრეკილებებს, წუხილებს, ინტერესებს. ეს არის ხალხი, რომელსაც აღიზიანებს კიდევაც საზოგადოებრივი აზრი. ამიტომ მათთვის მთავარია ის, რომ აი პირდაპირ გითხრას ის, რომ აი ეს გააკეთე, იმიტომ რომ მე ვარ, მე ხა ასეთი გარანტიები მაქვს, კონსტიტუციური გარანტიები, მე ყველაფერი შემიძლია გავაკეთო და ასე შემდეგ. ეს არის ხალხი, რომელმაც თავხედური გამოწვევა განახორციელა საზოგადოების მიმართ, ხელთათმანი გადაუგდო და დუელში გამოიწვია საზოგადოება და მე აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული იმაში, ამას ჩვენი უახლესი ისტორიაც, რომ არა ვთქვათ, სოფლიო ისტორია ყარნახობს და ამ სოფლიო ისტორიის გამოცდილება ჩვენი საკუთარისაც გვეუბნება იმას, რომ ის, ვინც უპირისპირდება საზოგადოებას, ადრე თუ გვიან მარცხდება. ეს მარცხი მათ შეიძლება განიცადონ ამ პარლამენტის პირობებში, რაც შედარებით ნაკლებ სავარაუდოა, თუმცა მოულოდნელი ეხლა უკვე არ იქნება, იმიტომ რომ საკმარისად ბევრი დეპუტატია, რომელიც ამას უპირისპირდება. ეს თუ არ გამოვა ოღონდ ამ პარლამენტის პირობებში, ეს აუცილებლად გამოვა მომავალი პარლამენტის პირობებში. ამ პროცესში ჩვენ ჯერ არ მოგვისმენია იუსტიციის მინისტრის არც ერთი განცხადება ამ სიასთან დაკავშირებით. რატომ არ ჩანს თქვენი აზრით თეა წულუკიანი მას უბრალოდ არ უნდა რომ ჩაერთოს ამ აჟიოტაჟში, მის სახელს დაუკავშირდეს რაღაც ნეგატიური მოვლენები, თუ რატომ არ ჩნდება ის მედიასთან? მე არ მაქვს ამაზე პასუხი, ამიტომ ამ კითხვით უმჯობესია. თუმცა ხედავთ თუ არა მის გარკვეულწილად პასუხისმგებლობასაც? ბატონო? ხედავთ თუ არა მის პასუხისმგებლობასაც? მე არ მინდა ეხლა თეა წულუკიანის პასუხისმგებლობაზე ვლაპარაკი, მე მისი მოადგილე ვიყავი, ჩვენ შორის გზები რა თქმა უნდა გაიყო. ჩვენ საერთო პრინციპში არაფერი არ გვაქვს. ბუნებრივია პოლიტიკურ საკითხებს გულისხმობ, მე მასთან არ შევხვედრი ვარ მთელი ამ ხნის განმავლობაში, რაც წამოვედი იუსტიციის სამინისტროდან, ტელეფონითაც არ მივაპარაკე, ამიტომ მე არ ვიცი ის ამის თაობაზე რაც ფიქრობს. ასე რომ ჯობია რომ მას კითხოთ. მადლობა სანდრო ბარამიძეს, თავისუფალი დემოკრატების წევრს, იუსტიციის მინისტრის ყოფილ მოადგილეს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები შეიჩნენ ღია კონკურსის წესით და გასაუბრება გადაიცეს პირდაპირ ეთერში. ამ ინიციატივით იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრები ნაზი ჯანეზაშვილი და ანა დოლიძე საქართველოს პარლამენტს მიმართავენ. გაითვალისწინებს თუ არა საკანონმდებლო ორგანო ამ ინიციატივას, ეს მოგვიანებით გახდება ცნობილი, მანამდე კი დღის ამბების სტუმარია სწორედ ანა დოლიძე, იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი. ანა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. აქვს თუ არა პერსპექტივა თქვენს ინიციატივას, რომელიც უკვე გააჟღერეთ და რისგან დაიცავს ამ შემთხვევაში უზენაეს სასამართლოს ღია კონკურსი და საჯარო გასაუბრება? მოგესალმებით, რა თქმა უნდა აქვს. დღეს პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ რაც დღეს ხდება, ეს არის ძალიან ბევრი ხალხის გამარჯვება, ვინც დადგა პრინციპულ პოზიციაზე და უთხრა არა ამ შავსიას. ეს გამარჯვება არის ის, რომ საქართველოს პარლამენტმა ამ შეურაცხყოფელი ფორმით შემოგდებულ სიაზე, სიის განხილვაზე უარი თქვა. ეს ბრძოლა დაიწყო იუსტიციის საბჭოში, მაგრამ მარტო მე და ნაზის, რა თქმა უნდა, ეს არ გაგვიკეთებია. უამრავი ხალხი, თქვენ ნახეთ, ზოგადად კვლევები აჩვენებს, რომ ადამიანებს სასამართლოსთან თუ შემხებლობა არ აქვთ, ეს და თუ დიდ საქმეზე არ არის საუბარი, მათ უფრო სხვა საკითხები აინტერესებს, სიღარიბე, უმუშევრობა, დასაქმება, მაგრამ ეს საკითხი დღეს რო დღის წესრიგში არის, ეს არის ამ ხალხის დამსახურება და ანუ ერთი ეტაპი ჩვენ მოვიგეთ, ეხლა მეორე ეტაპი, მაგრამ არ არის აქ ეს ბრძოლა დამთავრებული და მეორე ეტაპია სწორედ ის, რომ ისეთი კანონი უნდა დავაწერინოთ პარლამენტს, რომელიც მისცემს საბჭოს საშუალებას, რომ მართლაც დამსახურებული და არა ვინმეს მიერ მართული ხალხი შევიდეს უზენაეს სასამართლოში და ამ ეტაპს ვიწყებთ ხვალიდან ჩვენ.
ანა, იქნება თუ არა ამ შემთხვევაში საპარლამენტო უმრავლესობა თქვენი მოკავშირე? ამბობთ რომ იწყებთ ამ ეტაპს, თუმცა თუ არ იქნება მხარდაჭერა პარლამენტში უმრავლესობის მხრიდან, არანაირი პერსპექტივა არ ექნება თქვენს ინიციატივებს და წინადადებებს. საპარლამენტო უმრავლესობა, როგორც ხედავთ, დაკავებული იყო რაღაცა შიდა გარჩევებით, ეთყობა დაასრულეს არჩევნები და ეხლა ყველა თემა, რომელიც მანამდე ქონდათ გასარჩევი, მიხედეს ერთმანეთს, იმ თემებს მიხედეს და გართულები არიან ძირითადად რაღაცა ურთიერთბრალდებებით. ამ შემთხვევაში ამ თემას წყვეტს საქართველოს მოსახლეობა. საქართველოს მოსახლეობა მისცა ხმა ქართულ ოცნებას, მისცა 1 ოქტომბერს, მერე მისცა ხმა ავანსი ქართულ ოცნების მიერ მხარდაჭერილ პრეზიდენტს, იმიტომ რომ სწორედ ქართული ოცნება მოუწოდებდა მას ამისთვის, მათ შორის საქართველოს მოსახლეობამ ეს ყველაფერი გააკეთა იმიტომ, რომ ქართულმა ოცნებამ ჩაანაცვლა ძალა, რომელსაც ემსახურებოდნენ ეს მოსამართლეები. უმეტესი მათგანი ვინც იყო ამ სიაში. ჩემი აზრით ეს გამოჩნდება ძალიან მარტივად, ამიტომ მოუწევს საქართველოს პარლამენტს ამ წინადადებების გათვალისწინება და რაც მთავარია, მე არ მინდა რომ ვინმე მიფიქროს, რომ ირაკლი კობახიძე შეძლებს და რაც გააკეთა კონსტიტუციაზე, რომ კარებს ჩაკეტავს, კოსტუმიან ხალხს დასვავს იქ და რაღაცა კანონს დაწეს, რომელსაც მე ვერავინ ვერ გაიგებს სათავისოდ. ამ შემთხვევაში ეს არ მოხდება და ამიტომ გვინდა რომ ჩვენ ეს საზოგადოებრივი პროცესი იყოს. ანა, თქვით რომ იყოს საზოგადოებრივი პროცესი და გამარჯობა დაფასებთ იმ ფაქტს, რომ ამსის დამტკიცება არ მოხდა პარლამენტში. თუმცა ეს ადამიანები, გრიტიშვილი, ჩინჩალაძე და სხვები მუშაობენ უკვე მოსამართლეებად. ახლა როგორ წარმოგიდგენიათ, თქვათ მათი მუშაობის გაგრძელება, თუ ამ ადამიანების მუშაობა არ შეიძლება უზენა ეს სასამართლოში, მაშინ რატომ უნდა იმუშაონ მათ სხვა ინსტანციაში? ძალიან სწორად არის ეს საკითხი დასმული და უკავშირდება იმ ბრძოლას, რომელსაც ბოლო 2 წლის განმავლობაში მაინც ხდებოდა იუსტიციის საბჭოში ქალბატონი ნაზის მიერ, ჩემს მიერ, რის გამოც ჩვენ ვიღებდით 1000 გვარ შეურაცხყოფას და არ ჩამოსულვართ ეკრანებიდან, რომ გვეთქვა, რომ ეს უვადო დანიშნები უნდა გაჩერდეს, ისინი არასწორად მიმდინარეობს, არ შეიძლება ამ ხალხის უვადოდ დანიშნა და ასე შემდეგ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაშინ საქართველოს პარლამენტი ყურს არ იბერტყავდა ამ თემების მიმართ და იმიტომ მივიღეთ ეს იუსტიციის საბჭო, რომელიც დღეს ჩვენ მივიღეთ, ეს გასათვალისწინებელია. ახლა მომავალი უვადო დანიშნები, მე ვიცი რომ ამაზე არსებობს საკმაოდ მკაცრი პოზიცია ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების, რომ იუსტიციის საბჭომ არ განაგრძოს იმ ფორმით უვადო დანიშნები და საკუთარი ხალხის შეყრა, სინამდვილეში ეს პროცესი ეგ არის, რომ დააკომპლექტოს სასამართლო, გაჩერდეს ეს მანამ და სანამ პროცესი არ შეიცვლება იმისათვის, რომ ახალი სისტემასთან კავშირის არ მქონე ხალხი შევიდეს სასამართლოში. რაც შეეხება იმ ხალხს, რომელიც არალეგიტიმურად და არასწორად დაინიშნა, ამას მე ვფიქრობ, მომავალი მიხედავს, როდესღაც იქნება აქ პოლიტიკური ნება ამ ქვეყანაში, რომ გასრული ხალხი არ ყავდეთ სასამართლოში, რომელიც უბრალოდ ადვილი სამართავია. აქ ხომ მთავარი პრინციპი ეგ არის. სუფთა ადამიანის მართვა რთულია, გასრული ადამიანი, რომელიც დიდი ხანია პოლიტიკურ დაკვეთებს ასრულებს და რა თქმა უნდა, უფრო ადვილი სამართავია. როგორ წარმოგიდგენია ახლა ამ სიტუაციიდან გამოსვლა? და პროგნოზი როგორი გაქვს? შეიცვლება თუ არა ის სია, რომელიც იყო წარდგენილი და რამდენად ღირსეული კანდიდატებით თუ ზოგადად შეიძლება ვთქვათ ამ პროცესს მოყვეს სერიოზული და მასშტაბური ცვლილებები, როგორც იუსტიციის საბჭოში, ზოგადად სასამართლო სისტემაში? ნამდვილად შეიძლება და ნამდვილად ეს ამას უნდა შევხედოთ ამ მომენტს, როგორც ამის შესაძლებლობას. რეალურად ნახეთ, თითქმის შეუძლებელი რაღაცა შევძლებთ ჩვენ. ადამიანები ისე იყვნენ დარწმუნებულები, რომ ეს უკვე დღეს ხო ვნახეთ საბჭოს წევრები. ისინი უზენაეს სასამართლოში უნდა ყოფილიყვნენ უკვე. იმიტომ დაწერეს იმ ფორმით ეს სია. რო არ ყოფილიყვნენ დარწმუნებული, საკუთარ თავს ხო არ დაისახელებდნენ არა იქ იმ ფორმით. ეს ძალიან დიდ გამარჯვებას მივაღწიეთ ჩვენ. შესაძლებელი არის, ოღონდ რა თქმა უნდა ამას პოლიტიკური ნება ჭირდება, რომ გაიხსნას პროცესი, ნამდვილი კონკურსი ჩატარდეს, ყველას თანხმობით, ანუ ის კი არა 10 კაცმა კი არა უწიოს ხელი ამ კანდიდატებს, რაც ჩვენ წინადადება არის, ყველამ ერთხმად ავირჩიოთ კანდიდატები და ეს იქნება გარანტია, რომ კლანის წარმომადგენელი სასამართლოში არ მოხდება. მოხდება ჩვეულებრივი ანუ დამოუკიდებელი, კომპეტენტული, ბრწყინვალე მტვინის მქონე იურისტები. ეს უნდა ქართულ ხალხს და უნდა შევძლოთ, რომ ეს იყოს პოლიტიკური ნებაც. და სასამართლო სისტემის შემდეგ კიდევ ერთი საინტერესო თემა შემოვიდა ბოლო დღეების
ბოლო დღეებში დღის წესრიგში ეს ეხება კანონს ცილის წამების შესახებ და ამ თემაზე პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება პარლამენტის თავმჯდომარემ მიესალმა მას ქართული ოცნების გენერალური მდივანი და თბილისის მერი კახი კალაძე საუბარი არა მარტო ცილის წამებაზე, არამედ მძიმე ფორმით შეურაცხყოფაზე, რაც ისმის ყოველდღიურად როგორც სატელევიზიო სივრცეში, ასევე სოციალურ ქსელებში, სხვა ფორმით და ბილდსიტყვაობაც კი გახდა ყოველდღიური ცხოვრების შემადგენელი ნაწილი, რაც ნამდვილად არ შეესაბამება ქართულ კულტურას, ამბობს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე. როგორ წარმოგიდგენია აი ეს კანონი და არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ არსებობს ამის შესახებ კანონი გამოხატვის თავისუფლების შესახებ და ის არეგულირებს ასეთ ნორმებს, რა მიზანს ემსახურება ეს და შეიძლება თუ არა ვთქვათ გამოხატვის თავისუფლებას რაიმე სერიოზული პრობლემების შეუქმნას. ირაკლი კობახიძე რო დილობის ნორმებზე პოლიტიკურ დისკუსში იწყებს ლაპარაკს, ეს არის იგივეა, რაც არ ვიცი მე. აიხმანს ადოლფ აიხმანი იყო ეგეთი კრიმინალი, ნაცისტი და დაავალო რაღაც ადამიანის უფლებებზე ლექციების წაკითხვა. მან მისი დამსახურებაა პოლიტიკაში, ქართულ პოლიტიკაში საერთოდ დისკუსიის სტანდარტის დაწევა. ეს უკავშირდება ირაკლი კობახიძის პერსონას. ეს ერთი. ეხლა მეორე. ეს საკითხი დღევანდელ კონტექსტში, საქართველოს კონტექსტში, მე თვითონ ვარ ამის ერთ-ერთი ობიექტი, მოგეხსენებათ, მოსამართლე გრიტიშულმა რაღაცა აბსურდული ბრალდებები წარმოთქვა ჩემს წინააღმდეგ, გასაგებია რომ მტკივნეულია. ჩვენ მოუხდებით სამწუხაროა, ნეგატიური და ანტიკამპანიები ამერიკაშიც არსებობს მუდმივად და მუდმივად არის ხოლმე საპრეზიდენტო კამპანიებში ამის ფაქტები მუდმივად ხდება, მაგრამ ამას უნდა ვებრძოლოთ მხოლოდ და მხოლოდ ზნეობრივი ეთიკური დისკუსიით. საქართველოში, ჩვენი წარსულის მქონე ქვეყანაში, როდესაც ადამიანებს იჭერდნენ პოლიტიკური აზრისთვის, ადამიანებს დევნიდნენ საკუთარი აზრის გამოხატვისთვის, მსგავსი ბერკეტის შემოღება იქნება მიზანშეუწონელი. ჩვენი პოლიტიკური ისტორიის და კონტექსტის გათვალისწინებით. ყველაზე მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, პრეზიდენტსაც შეუძლია, რომ ნელ-ნელა ისეთი მსჯელობის, ისეთი ეთიკური და მორალური სტანდარტები შემოიტანოს, რომ უბრალოდ ესეთი უხამსობები იყოს მარგინალიზებული. ანუ უხამსო მიმართვა ჩაითვალოს, რომ ეს არ არის მისაღები პოლიტიკურ დისკუსიაში, ეს მორალურად უნდა დავჯაბნოთ მსჯელობის და არა სისხლის სამართლის მეშვეობით. მადლობა იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრს ანა დოლიძეს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი, სწორედ ამ საკანონმდებლო, უბრალოდ ამ ინიციატივის შესახებ ვიმსჯელებთ ჩვენ რეკლამის შემდეგ სტუმრებთან ერთად, რა საჭიროა კანონი ცილის წამების შესახებ, თუ უკვე მას არეგულირებს კანონი გამოხატვის თავისუფლების შესახებ. რეკლამის შემდეგ გიორგი მშვენიერაძე და ნატა ძველიშვილი არიან ჩვენი სტუმრები. კანონი ცილის წამების შესახებ მარტოხები მედიას თუ რეალური დაცვა სიცრუისგან საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება სახალხო მიმოწერაში, რომ ძალიან კარგად ვიცი რა თეორიული წინააღმდეგობა არსებობს ცილის წამების შესახებ კანონს, რომელიც ადამიანის ღირსებას იცავს და ადამიანის უფლებებს შორის ასეთ წინააღმდეგობა შეიძლება წარმოიშვას ერთის და მეორის შეზღუდვა მოხდეს. ეს არის ის, რაც კანონმა უნდა გაითვალისწინოს, რომ ჩვენ მივიღოთ კანონი, რომელიც არ არღვევს არც ერთ და არც მეორე პრინციპს ხელისუფლების წარმომადგენლებს. ამის მაგალითად მოყავთ ის ფაქტი, რომ საფრანგეთში მიღებული იქნა კანონი fake news-ების შესახებ, არის თუ არა ეს ერთი და იგივე და რა შეიძლება მოყვეს თუ საქართველოში იქნება მიღებული ასეთი კანონი. გიორგი მშვენიერაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარე და ნატა ძველიშვილი, საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ხარტიის დირექტორი იქნებიან ამ თემაზე ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღის ამბებში სტუმრად. რა შეიძლება მოყვეს აი ამ ინიციატივას, რომელიც გააჟღერა პრეზიდენტმა, შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარემ ისაუბრა, მიესალმა თბილისის მერი. ეს არის რეალურად fake news-ის გაგრძელება, რომელიც თქვათ აიტაცეს ჩვენმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა. შეიძლება თუ არა ამით შეიზღუდოს გამოხატვის თავისუფლება. ვისთან ხართ შეკითხვა? მოგესალმებით ორივეს კიდევ ერთხელ მინდა დავიწყოთ ნატათი. მოგესალმებით. მე ვფიქრობ, რომ ჯერ აუდიტორიას უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია აუცილებლად იმის შესახებ, რომ დღევანდელი კანონმდებლობაც რეგულირების მიღმა არ ტოვებს ცილის წამებას და მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ, რომ თუ კი მას ცილი დასწამეს, მიმართონ სასამართლოს. ამის უფლება აქვს როგორც რიგით მოქალაქეს, ასევე საჯარო პირებს, არც წინასაარჩევნო პერიოდში და არც შემდგომ, როდესაც ხელისუფლება აპელირებდა იმაზე, რომ მის მიმართ ყალბი ამბები ვრცელდებოდა და ცილის წამებლური განცხადებები კეთდებოდა
იზრდებოდა ოპონენტების თუ მედია საშუალებების მხრიდან, ამგვარი მიმართვა სასამართლოსადმი არ ყოფილა, მათ არც ქარტიისთვის მოუმართავთ როგორც თვითრეგულირების ორგანოსთვის, რომელსაც მომართავენ ხოლმე იმ შემთხვევაში, როდესაც არასწორი ინფორმაცია ვრცელდება. ანუ იმის თქმა მინდა, რომ დღევანდელი კანონმდებლობაც ძალიან კარგად პოულობს ბალანსს გამოხატვის თავისუფლებასა და ცილისწამებას შორის და ეს არის ძალიან მაღალი სტანდარტი, რაც გვაქვს ქვეყანაში და რითიც ვამაყობდით ჩვენ აი ამდენი ხანი 2004 წლიდან, როდესაც ცილისწამება სისხლის სამართლის კოდექსიდან ამოვიდა როგორც დასჭადი. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი რომელიმე ადამიანი მე მაგალითად დამწამებს ცილს, ჩვენ კერძო ურთიერთობაში არ ჩაერევა სახელმწიფო და მე მექნება უფლება, რომ ჩემი პატივი და ღირსება აღვედგინო, თუ კი მომადგება ზიანი აი ამ ცილისწამებისგან. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი და რატომ საუბრობთ იმაზე, რომ ეს არის მაღალი ღირებულება? იმიტომ რომ თუ კი ჩვენ არ გვექნება თავისუფლად სიტყვისა და მოსაზრების გამოთქმის უფლება, ჩვენ უბრალოდ ვერანაირ პროტესტზე ვეღარ ვილაპარაკებთ ქვეყანაში. აბსოლუტურად მოისპობა ყველანაირი უფლება იმისა, რომ გამოთქვა სხვისთვის მიუღებელი აზრი. მე მესმის, რომ საზოგადოება შეიძლება ძალიან არ მოსწონდეს ის აგრესია, რაც თუნდაც სოციალურ ქსელებში ვხედავთ ხოლმე, რომ ძალიან ხშირად არის. რა თქმა უნდა, ყველას უნდა რომ იდეალური სიტუაცია იყოს და ყველას ერთმანეთი გვიყვარდეს, მაგრამ ეს ასე არ ხდება და ის რაც მე მიმაჩნია მიუღებლად, თუნდაც მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარის ძალიან ბევრი მოსაზრებები ჩემთვის მიუღებელია ხოლმე, არ ნიშნავს იმას, რომ მას ამის გამოთქმის უფლება არ უნდა ჰქონდეს. ამიტომაც ძალიან სამწუხაროა, რომ 2019 წელს ჩვენ ალბათ კიდევ კარგახანს მოგვიწევს იმაზე მსჯელობა, რა დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ სხვისთვის მიუღებელი აზრების გამოთქმის უფლება გქონდეს. თქვენ საფრანგეთი ახსენეთ, უბრალოდ პრეზიდენტმა ახსენა და თქვენ ახლა გაიხსენეთ. საფრანგეთში აბსოლუტურად სხვა მიმართულებით იყო იქ კანონმდებლობა შეცვლილი. ეს გულისხმობს მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდს და იქაც საუბარია იმაზე, რომ მხოლოდ ისეთი ამბავი შეიძლება ჩამოიხსნას, რომელიც გავლენას ახდენს არჩევნების შედეგებზე და იქ ამ რეგულაციის მიღების საფუძველი გახდა რუსული სახელმწიფო არხების მიერ გავრცელებული დეზინფორმაცია წინასაარჩევნო პერიოდში. არ შეიძლება ჩვენ აუდიტორია შეცდომაში შევიყვანოთ და ასე მივაწოდოთ ინფორმაცია, თითქოს საფრანგეთში ყალბი ამბები, ცილისწამება და ეს მთელი ფართო სპექტრი გამოხატვის, რასაც ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები ამ ბოლო კვირას ახსენებენ ხოლმე, თითქოს სადმე ერთიანად ყველგან იყოს რეგულირებაში მოქცეული. და ამახსენდა თქვა წინასაარჩევნო პერიოდში, თქვა რამდენი ასეთი გვერდი იყო სოციალურ ქსელში, საქართველოშიც, რომელიც იყო არასწორი ინფორმაციებით გაჯერებული, მათ შორის მიმართეს ძალოვან უწყებებს რომ მომხდარიყო ამის შესწავლა, თუმცა არც ერთი ასეთი ფაქტი შესწავლილი არ არის. მათ შორის მმართველი პარტიის მხარდამჭერი გვერდებიც იყო და არა მხოლოდ ოპოზიციის მიერ შექმნილი სოციალური გვერდები. სოციალური მედია კიდე ცალკე სხვა თემა, მე არ ვიცი, ტექნიკურად სრულიად ვერ წარმომიდგენია, რანაირად შეიძლება აკონტროლო იქ თუნდაც სხვა სახელითა და გვარით გამავრცელებელი ადამიანები, მაგალითად ისინი ვინც თუნდაც ხელისუფლებას უჭერენ მხარს და დეზინფორმაციას ავრცელებენ კონკრეტული ოპოზიციური პარტიისადმი. დაგიბრუნდებით აუცილებლად გიორგი ერთი წინადადების დასრულება მინდა, რატომ არის ჩვენაირ ქვეყანაში ეს სახიფათო, იმიტომ რომ ჩვენ დობა არ გვაქვს ხელისუფლებისადმი, არც ერთი შტოსადმი, სასამართლოსადმი და ჩვენაირ ქვეყნებში ამგვარი კანონმდებლობა ყოველთვის სადამსჯელო ღონისძიებად არის ხოლმე გამოყენებული. ამიტომ აი ამ სადამსჯელო ღონისძიების სურვილს და რაღაცა მიღმა პროცესებს ხედავს თუ არა გიორგი მშვენიერაძე. გიორგი, საუბრობდით რომ არსებობს უკვე კანონი, რომელიც ცილისწამებას და ამგვარ ფაქტებს ქვეყანაში არეგულირებს და ძნელად სავარაუდოა რომ ეს არ იცოდეს თქვა პარლამენტის თავმჯდომარემ, ქვეყნის პრეზიდენტმა, რატომ დაიწყო მაშინ ამ თემის შემოტანა საჯარო სივრცეში. გამარჯობა, კიდევ ერთხელ მესალმები ტელემაყურებელს. ხო, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, პარლამენტის თავმჯდომარემ დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად იცის ჩვენი კანონმდებლობა, მათ შორის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების სფეროში და ისიც კარგად იცის, რომ არსებობს კონსენსუსი სიტყვის თავისუფლების მნიშვნელობასთან დაკავშირებით დასავლურ სამყაროში, რომლის ნაწილიც გვინდა გავხდეთ ჩვენ და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება, მათ შორის პოლიტიკური ცხოვრება უნდა იყოს მიმართული იმისკენ, რომ უფრო თამამად და დიდი ნაბიჯებით წავიწიოთ
წინ დასავლური ცივილიზაციისკენ. სამწუხაროდ ის რასაც ხელისუფლებისგან ვისმენთ და ეს ჯერ გვესმის რიტორიკის დონეზე, მაგრამ გვესმის არა პირველად, არამედ გვესმის ბოლო წლებში ძალიან ბევრჯერ, ეს არის მცდელობა, რომ ადამიანის უფლებათა სტანდარტები, მათ შორის გამოხატვის თავისუფლების კუთხით არსებული სტანდარტები შემცირებული იქნეს ქვეყანაში და წავიდეს წარსულისკენ, ხო? ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ცილისწამების დაჭადობაზე, ისი არ გვინდა აღვიქვათ, რომ ეხ მოქალაქეებს გავუჩნდეთ განცდა, რომ ჩვენ ვართ ბოროტი ადამიანები, რომლებსაც მოგწონთ ცილისწამება და ხელისუფალი, კეთილშობილი ადამიანების ნაკრებია, რომლებსაც უნდა ამ ბოროტებისგან დაიცვას საზოგადოება, ხოლო ჩვენ პირიქით ვცდილობთ, რომ საზოგადოება იყოს ცილისწამების მსხვერპლი. ეს არ არის ბუნებრივია. ჩვენ უბრალოდ ვამბობთ იმას, რომ სოფლიო გამოცდილებამ, დასავლურმა გამოცდილებამ თვალნათლივად ჩვენა, რომ სახელმწიფოები, რომლებიც იწყებენ კეთილშობილური მიზნებით სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ ბრძოლას, საბოლოო ჯამში თავად ყალიბდებიან ავტორიტარულ რეჟიმებად, თუ არა ტოტალიტარულ რეჟიმებად, სადაც უკვე გაჩნდება რა სახელმწიფო ორგანოები, რომლებსაც შეუძლია დაადგინოს რა არის სწორი და რა არის არასწორი, რა არის მართალი და რა არის მცდარი და ამის მიხედვით გადაწყვეტონ ადამიანების დასჯა ან არ დასჯა, ეს იწვევს ეგრეთ წოდებულ მსუსხავ ეფექტს და იწვევს მთელი საზოგადოების გაჩუმებას. ამიტომ თუ კი საუბარია რაიმე ბალანსზე, რაზეც საქართველოს პრეზიდენტი საუბრობდა, მას ყავს, როგორც ვიცი, პროფესიით იურისტი არის ბატონი დიმიტრი გაბუნია და შეუძლია მან დეტალურად აუხსნას, თუ რას ნიშნავს ბალანსი სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებასა და ადამიანის პატივსა და ღირსებას შორის და როგორ არის ეს ბალანსი კანონმდებლობაში, რომელიც აბსოლუტურად შეესაბამება ჩვენს კონსტიტუციურ სტანდარტს და აბსოლუტურად შეესაბამება იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც ქვეყანა დგას დემოკრატიის თვალსაზრისით. და თუ ეს არ მოგწონს, რაც ჩვენ გვიწერია კონსტიტუციაში, მაშინ ისიც უნდა ვთქვათ, რომ საპირისპირო იყო ის რაც გქონდა 2004 წლამდე, როდესაც ცილისწამებისთვის მაგალითად დანაშაულის დაბრალების სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა იყო, ხოლო მტკიცების ტვირთი ცილისწამების შემთხვევაში გადასროლილი იყო მთლიანად მოპასუხე მხარეზე, რაც ფაქტობრივად ბორკილებს ადებდა მედიას, მედიის თავისუფლებას და ართულებდა მათ შორის ჟურნალისტურ საქმეს. სწორედ აი მედიასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ ორივე სტუმარს, გიორგისაც და ნატასაც, რა ვითარებაში შეიძლება აღმოჩნდეს მედია, თუ თქვათ აი ამ კუთხით იქნება რაღაცა ცვლილებები გატარებული. აი პრაქტიკული მაგალითები რომ მოვიყვანოთ, რას ვერ შეძლებს მედია და რა კუთხით შეიზღუდება. მე დავიწყო ალბათ. გისმენთ. მოდი დავიწყოთ იმით, რომ თუ კი ეს რეგულაციები გაჩნდა, ან დაჟადობის ახალი ვერსია, ეს ვთქვათ, ნორმები გაჩნდა, ან მტკიცების ტვირთი შეიცვალა, ეს ნიშნავს, რომ ნებისმიერი მოსარჩელე, რომელიც რომ მედიაში გასული ინფორმაცია, რომელიც მას არ მოწონს მისი პიროვნების შესახებ და წაიგებს არჩეულს, მედიამ უნდა ამტკიცოს, რომ მის მიერ გავრცელებული ფაქტი არის უცდომერი და უტყუარი. რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდ ტვირთად დააწვება გამოხატვის თავისუფლებით მოსარგებლე სუბიექტს და ბუნებრივია გაზრდის იმ სარჩელების რაოდენობას სასამართლოში ან საჩივრების რაოდენობას, რომლებიც მიმართული იქნება სწორედ სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ და ეს სხვას არაფერს ნიშნავს თუ არა იმას, რომ ჟურნალისტები და მედიები უფრო მოზომილი გახდებიან საკუთარ სიტყვაში, საკუთარი კალამი ნაკლებ ბასრი იქნება, ესე ვთქვათ და თუ კი მედია კრიტიკა მოიკლებს. რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს სწორედ ამას, რომ კრიტიკა მოიკლებს მედიის და ვის აწყობს ეს, ხო? ეგ არის ყველაზე მთავარი, რომ ჩვენ გველაპარაკებიან, რომ ეს არის თქოს რიგითი ადამიანების დასაცავად, სინამდვილეში თუ კი ვინმეს აწუხებს სიტყვის თავისუფლება და თუ კი ვინმეს აწუხებს ის სტანდარტი, რომელიც გვაქვს, ეს არის როგორც წესი დომინანტი ჯგუფები ან ავტორიტეტები, მათ შორის სახელმწიფო, რომლებსაც აღიზიანებს საზოგადოების კრიტიკა. თორე ჩვეულებრივ რიგით ადამიანები მე არ მახსოვს, რომ რომელიმეს ჩაითვალოს, რომ ის ცილისწამების მსხვერპლი იყო და არ ეპოვოს გზა მათ შორის სამართლებრივი საკუთარი უფლებების დასაცავად. და კიდევ ერთი, ახლა თქვენ წეხან ახსენეთ, ეს fake news-ები და Facebook page-ები, რომელიც შექმნილი იყო წინასაარჩევნო პერიოდში, არსებობს ამაზე ძალიან საინტერესო კვლევები, მათ შორის ქონდა ეს კვლევა გაკეთებული ისვეთ სამართლიანი არჩევნებს, სადაც თვალნათლივ ჩანს, რომ ესეთი page-ების სრული უმრავლესობა მართული იყო სწორედ სახელმწიფო მხარდამჭერის, ეს თქვა, სახელმწიფო მხარდაჭერისთვის და როცა ხელისუფლება ლაპარაკობს, რომ ესეთი fake news-ები არის დასარეგულირებელი, დარწმუნებული ვარ, ქართულ პოლიტიკურ გარემოს და მედიას სივრცეს თვითრეგულირებაც ეყოფა ხელისუფლების ქართული ოცნების, რომ თავი შეიკავოს სწორედ იმ სიბინძურის გავრცელებისგან, რასაც მათ მიერ მხარდაჭერილი page-ები აკეთებდნენ წინასაარჩევნო პერიოდში. და ნატას პასუხი მოვისმინოთ, მედიას რა კუთხით შეზღუდავს მაგალითად თუ ეს ცვლილებები რეალობაში იქნება განხორციელებული. ცხადია ეს გამოიწვევს თვითცენზურას და კრიტიკის დონის შესუსტებას. ეხლა როდესაც მე დასჯაზე ვლაპარაკობდი, ზუსტად ამას გულისხმობდი, რომ ჩვენთან ასე ხდება ხოლმე, ვერ იპოვნიან ჰაკიმ-ფაშა, სამაგიერო TV პირველს იპოვნიან და საინტერესო პარალელი იყო. იმიტომ რომ ამაზე მარტივი პასუხია, ინტერნეტი ძალიან რთული სქემა, რთული ალგორითმებია და უჭირთ ხოლმე იქ რაღაცების პოვნა. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად გაიაზროს საზოგადოებამ, რომ ეს არ არის მხოლოდ
მედიის გასაჭირი და არასამთავრობო სექტორის გასაჭირი, თუკი ჩვენ არ გვექნება თავისუფალი სიტყვა, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ პროტესტის გამოთქმის უფლება აღარ გვექნება. მე ძალიან შეშფოთებული ვარ აი ამ თანხვედრი მესიჯებით, თუმცა აქვე ვიტოვებ იმედს, რომ ხელისუფლებას ეყოფა გონიერება, რომ არ შეეხოს აი ამ ძალიან მაღალ ღირებულებას, გამოხატვის თავისუფლებას, რითიც სარგებლობს ქართული საზოგადოება და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ძლიერი წინააღმდეგობა შეხვდება ხელისუფლებას სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, ვინაიდან ჩვენ არ ვაპირებთ, რომ რაიმე თვალსაზრისით სტანდარტი დავწიოთ დაბლა და ნებისმიერი ცვლილება ამ მიმართულებით ცხადია, რომ იქნება სტანდარტის დაწევა, რაც ცხადია ხელს შეუშლის ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას და იმას, რაც ამდენი ხნის განმავლობაში ბრძოლით მოიპოვა საზოგადოებამ. ამიტომაც მედიასაც მინდა მოვუწოდო, რომ ეს თემა არ ჩაიყვანონ დღის წესრიგიდან. მადლობა საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის დირექტორს ნატა ძველიშვილს, რომელსაც მე დავემშვიდობები და გიორგი მშვენიერაძეს დავსვამ ახლა ბოლო კითხვას. გიორგი, ქვეყნის დემოკრატიული ინდექსის ვარდნა ჩვენ გვაქვს უკვე სახეზე, ბოლო არჩევნების შემდეგ, ნახეთ ცოტა ხნის წინ მონაცემები, თუ აი ამ კუთხითაც დაიწყებს უკვე ხელისუფლება ამ ინიციატივის ხორცშესხმას, სად შეიძლება აღმოჩნდეთ ამ ინდექსით? ეხლა ალბათ თქვენ გულისხმობთ ეკონომისტის მიერ გამოქვეყნებულ კვლევას, სადაც საქართველოს ინდექსი 2012 წლის მაჩვენებელს ჩაცდა ქვევით დემოკრატიულობის ხარისხის კუთხით, მართალია 0.3 პუნქტით, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია, რომ აღინიშნოს ხელისუფლებამ ფაქტობრივად ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ არ გამოეყენებინა შანსი დემოკრატიულობის ხარისხისთვის და ჩვენ შეგვეძლო ჰიბრიდული რეჟიმის დემოკრატიებიდან გადავსულიყავით შემდგომ საფეხურზე, სულ რაღაც 0.3 ქულა გვაკდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ვარდნა ჰქონდა დაახლოებით 44-მდიანი, რაც მნიშვნელოვანი დანაკლისია. ეხლა რაც შეეხება სიტყვის თავისუფლების გამოხატვის თავისუფლების კავშირს დემოკრატიასთან, რა თქმა უნდა, ეს ცხადია, ერთმანეთთან გადაჯაჭვული თემებია. ფაქტობრივად იდენტიფიკატორიც არის ქვეყნები, სადაც არ არის სიტყვის თავისუფლება დაცული, ის არ შეიძლება ის ქვეყანა იყოს დემოკრატიული, ხო? იმიტომ რომ თავად თავისუფალი სიტყვა არის ძალიან მნიშვნელოვანი გზა პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობის და პოლიტიკური აზრის ფორმირების, საზოგადოების ესე ვთქვათ, საშუალება საკუთარი პროტესტი მიიტანოს ხელისუფლებამდე ან სხვაგვარად გაავრცელოს აზრი. რა თქმა უნდა, შეტევა სიტყვის თავისუფლებაზე ამაზე უარყოფითად აისახება და მე წეხანა აღვნიშნე და ეხლა ვიტყვი, რომ ეს არ არის მხოლოდ პირველი მცდელობა, ხო? რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, სამწუხაროდ, სწორედ იმ ფუნდამენტურ ღირებულებებზე დარტყმა და იერიში ხდება, რომელიც არის სიტყვის თავისუფლება, თანასწორობა და უმცირესობების უფლებები, რომელსაც ყოველდღიურ რეჟიმში ვხედავდით ფაქტობრივად 2013 წლიდან მოყოლებული, მათ შორის სიტყვის თავისუფლებაზე ლაპარაკი დროს ეს არ არის მხოლოდ საკანონმდებლო გაუარესებები, მათ შორის სასამართლო გადაწყვეტილებებით შეგვიძლია გავიხსენოთ რამოდენიმე პრეცედენტული საქმე, მათ შორის აისას საქმე, სადაც მორალის დაზნეობის კრიტერიუმებით დაიწყეს გამოხატვის თავისუფლების შესწავლა და ბოლოს ცვლილებები კონსტიტუციის ცვლილებასთან ერთად შეკრება მანიფესტაციის უფლებასთან დაკავშირებით, რომელთაც გაცილებით მეტ ადამიანს შეეზღუდება აღნიშნული ცვლილებებით შეკრებებსა და მანიფესტაციაში მონაწილეობის უფლება, ვიდრე ეს იყო მანამდე. ამიტომ ეს არის ერთგვარი გზა, რომელზეც სამწუხაროდ ქართული ოცნება დგას და რომელიც თulis რომ დიახ, სიტყვის თავისუფლებას უნდა დაუწესდეს ზღვარები, თავისუფალ სიტყვას ჭირდება ლაგამი. ნახოთ მოახერხებს თუ არა ამ ლაგამის ამოდებას ქართული ოცნება და ხელისუფლება, რადგან ძალიან რთული წინააღმდეგობა შეხვდებაო, როგორც ნატა ძველიშვილი ამბობდა და თქვენ საუბრობდით ამაზე სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან ამ ინიციატივას. საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარე გიორგი მშვენიერაძე იყო ჩვენი სტუმარი. დღის ამბები 4 საათზე კი ამით დასრულებულია. წინ თქვენგელით საინფორმაციო გამოშვება და დღის ყველა საინტერესო თემა ლუკა ხაჩიძესთან ერთად.